სოფელ ყვიბისში 48,000 კვადრატულ მეტრ ტერიტორიაზე Element Construction-მა ბორჯომის ახალი საწარმოო სივრცე, ენერგეტიკული ცენტრი, საწყობი ლოგისტიკური ცენტრი და საოფისე შენობა ააშენა. Element Construction-ის სამწლიანი კომპლექსური სამუშაოს პრეზენტაცია მიმდინარე წლის სექტემბერში გაიმართა და შესაბამისად ბორჯომის წარმოების 135 წელს ბრენდი ახალი ქარხნით შეხვდა. უფრო ვრცლად ამ პროექტსა და მის გამორჩეულ მახასიათებლებზე ჩვენი ვიდეო სიუჟეტიდან მოგიყვებით. ინდუსტრიული მშენებლობის სამწლიანი ციკლი, ქართული ბაზრისთვის უპრეცედენტო მასშტაბი და სტანდარტები. Element Construction-ი ისტორიული პროექტის, ბორჯომის ახალი საწარმოს მშენებლობის ისტორიას გვაცნობს. სოფელ ყვიბისში 48,000 კვადრატული მეტრის ტერიტორიაზე სამუშაოები 2022 წელს დაიწყო. ამ დროიდან Element Construction-მა საწარმოო სივრცე, ენერგეტიკული ცენტრი, საწყობი, ლოგისტიკური ცენტრი და საოფისე შენობა ააშენა. პროექტი ორ ძირითად ეტაპად განხორციელდა. შემსრულებელი კომპანიის შერჩევისას, როგორც კომპანია IDS ბორჯომი საქართველოს გენერალური დირექტორი ამბობს, განხორციელებული პროექტის მოცულობასა და სირთულეს Element Construction-ის გუნდმა მათი გამოცდილებითა და ცოდნით თავი წარმატებულად გაართვა. ბორჯომის მინერალური წყლების ახალი ქარხანა უპრეცედენტოა თავისი, არა მხოლოდ თავისი მასშტაბით, არამედ მაღალტექნოლოგიური გადაწყვეტით. ის როგორც მოიხსენებათ, დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში ყველაზე დიდი ინვესტიციაა განხორციელებული ამ დარგში. რასაკვირველია, მისი წარმატებით დასრულება ჩვენთვის ძალიან საპასუხისმგებლო იყო. ეს ყველაფერი შეუძლებელი იქნებოდა ძლიერი პარტნიორობის გარეშე. სწორედ ესეთი პარტნიორი აღმოჩნდა Element Construction-ი. მინდა აღვნიშნო, რომ კომპანია თავიდანვე გამოირჩეოდა პასუხისმგებლობით და მოქნილობით. მან მოახდინა ძალიან ეფექტური ადაპტირება ყველა იმ ცვლილებასთან, რომელიც არაერთხელ გამოიკვეთა ამ მშენებლობის პროცესში და ამით მისი როლი უფრო მნიშვნელოვანი და განსაკუთრებული გახდა პროექტის წარმატებით დასრულებაში. Element Construction-ის სამწლიანი კომპლექსური სამუშაოს პრეზენტაცია 2025 წლის სექტემბერში გაიმართა. ბორჯომის წარმოების 135 წელს ბრენდი ახალი ქარხნით შეხვდა. IDS ბორჯომის საქართველოს ბიზნეს განვითარების დირექტორი ზვიად მემარნიშვილი პროექტის მთავარ სპეციფიკაზე ამახვილებს ყურადღებას და ამ კონტექსტში Element Construction-ის უპირატესობაზე საუბრობს. პროექტის ყველაზე დიდ სირთულეს წარმოადგენდა ის ფაქტი, რომ იგი მრავალდისციპლინური იყო, კონსტრუქციული, სამშენებლო, საინჟინრო და ტექნოლოგიური დისციპლინები უნდა განხორციელებულიყო ერთობლივად, იმგვარად, რომ შესაძლებელი ყოფილიყო ადგილზე არსებული მუშასაწარმოს ჩანაცვლება ოპერაციების შეჩერების გარეშე. აქედან გამომდინარე, ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო აგვერჩია ისეთი სამშენებლო კომპანია, რომელიც დისციპლინათა შორის ჰარმონიულობის შენარჩუნებაში დაგვეხმარებოდა და ამ მასშტაბის შესრულებასაც შეძლებდა. რთული ლანდშაფტიდან გამომდინარე, გვხდებოდა ბევრი დაუგეგმავი სირთულე, რასაც Element Construction თავის გამოცდილებით და კომპეტენციით პასუხობდა, რამაც ძალიან ბევრი პროცესი გაამარტივა. სამი წლის გადმოსახედიდან ვთვლით, რომ ჩვენ ამ პროექტის განხორციელება წარმატებით შევძელით და შევძელით ეს Element Construction-თან ერთად. როგორც პროფესიონალები აღნიშნავენ, მასშტაბური პროექტის წარმატებით განხორციელებას ხელი ჰოლდინგურმა მოდელმა შეუწყო. Element Holding-ის შვილობილი კომპანიების რესურსები და თანმიმდევრული ჩართულობა Element Construction-ს პროცესების სინქრონიზაციისა და სრული კონტროლის საშუალებას აძლევდა. კომპანიაში აცხადებენ, რომ მნიშვნელოვანი იყო პროექტში მონაწილე პარტნიორებისა და რაც მთავარია, IDS ბორჯომის საქართველოს როლი, რომელიც ინდუსტრიის უახლეს სტანდარტებზე იყო ორიენტირებული. ბორჯომის საწარმოს პროექტი უაღრესად მასშტაბური და მნიშვნელოვანი პროექტია როგორც საქართველოსთვის, ასევე მთლიანად ჩვენი რეგიონისთვის. მე მინდა მივულოცო ამ პროექტის წარმატებით განხორციელება ჩვენს დამკვეთს და დიდი მადლობა მინდა გადავუხადო პროექტში ჩართულ მხარეებს, LSG Solutions, რომელმაც მართა და ზედამხედველობა გაუწია ამ პროექტს, არქიტექტურულ ჯგუფს Demarx და კონსტრუქტორთა ჯგუფს Q Engineering-ს. Element Construction-ში აცხადებენ, რომ ბორჯომის პროექტი კომპანიის პორტფელში გამორჩეულია და აქცენტს მნიშვნელოვან სამშენებლო გადაწყვეტილებებზე აკეთებენ. სამი წლის განმავლობაში მიმდინარეობდა კომპლექსური სამშენებლო პროექტი ადგილობრივი და საერთაშორისო სტანდარტებზე დაყრდნობით. რისი წარმატებაც განპირობებულია გუნდურობითა და პროფესიონალიზმით, ასევე წარმატებაში დიდია პარტნიორი კომპანიების როლი. დიდი მადლობა გვინდა გადავუხადოთ IDS ბორჯომს, რათა საშუალება მოგვეცა განგვეხორციელებინა პროექტი, რომელიც სრულიად პასუხობს საერთაშორისო მოთხოვნებს და ასევე თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ არსით წარმოადგენს ისტორიულ პროექტს. ბორჯომის ახალი საწარმო უკვე სრული დატვირთვით ფუნქციონირებს. კომპანიის წარმომადგენელთა განმარტებით, Element Construction-ის ნამუშევარი ინდუსტრიული მშენებლობის მიმართულებით რეგიონში განხორციელებულ სამაგალითო პროექტად განიხილება. ამ მოცემულობას კი მათივე თქმით, მასშტაბი, ხარისხი და საერთაშორისო სტანდარტებთან შესაბამისობა მოწმობს.